მოგესალმე, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ოშო ძენ ტარო. აი ესე ოშო ძენ ტარო. და ვნახოთ აბა, რას გეტყვით თქვენ ოშო ძენ ტარო და ვისაუბრებ ასეთ თემაზე. მზაკვარი ადამიანების ზეგავლენა თქვენ ცხოვრებაზე. ნახოთ აბა, როგორი ზეგავლენა აქვთ მზაკვარ არაკეთილ მოსურნე ადამიანებს თქვენ ცხოვრებაზე, თქვენ წარსულზე, თქვენ აწმყოზე და თქვენ მომავალზე. და ამ დროს თქვენ რას შვებით? თქვენი შეწინააღმდეგება აი ასეთი ადამიანების მიმართ და როგორ იცავთ თქვენ ცხოვრებას, თქვენ თავს, თქვენ ინტერესებს ასეთი ადამიანებისგან? ნახოთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ოშოძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ 4 შეკითხვას. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ამჯერად ოშოძენ ტარო? მეორე. თქვენი მზადყოფნა როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ მზაკვარ არაკეთილმოსურნე ადამიანებს? მესამე შეკითხვა. როგორ ხედავს იმ პრობლემებს, იმ არსებულ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილმოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენ ცხოვრებაში? და მეოთხე, გამოსავალი. გამოსავალი. ნახოთ აბა. ოშო ძენ ტაროა თქვენს წინაშე. მოგციეთ ყურადღება დასტისკენ, ვინც ეხლა მიყურებთ, ვინც ამოარჩიეთ აი ამ დასათაურებით ეს ვიდეო, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ და მისმინეთ. შეიძლება ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენგან, რომ პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. შეიძლება სულაც თქვენ ხართ ის ადამიანი, ვისედაც ვისაუბრებ. დავიწყოთ. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშო ძენ ტარო? ნახოთ. მეორე. თქვენი მზადყოფნა როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ მზაკვარ ადამიანებს? მესამე. როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილმოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენ ცხოვრებაში? მეოთხე. გამოსავალი. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ამჯერად ამ ეტაპზე ოშო ძენ ტარო? როგორ ხედავთ? აი როგორ ხედავთ, ჩემო კარგო? ჩაფიქრებული თქვენს პრობლემებში, ცრემლებში, ფიქრებში და დეპრესიაში. თქვენ ფიქრობთ, რომ გამოუვალი მდგომარეობა, მაგრამ გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. მოდით ნახოთ შემდეგ რა ხდება. თქვენი მზადყოფნა როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ ზაკვარ ადამიანებს? ამ ზაკვარ ადამიანებს. ძალიან ხისტი ხართ თქვენ ზაკვარი ადამიანების მიმართ. ეს ძალიან კარგია, მშვენიერია. ადვილად შეგიძლიათ დაასრულოთ ადამიანებთან ურთიერთობა, იმ ადამიანებთან, ვისაც ამჩნევთ, რომ ძალიან სხვა მიმართულებით მიყავხართ. თქვენ შეგიძლიათ, ეს მშვენიერია, ყველას არ შეუძლია. ზოგი გვიან ხვდება, ვინ არის და რა უნდა. მესამე. როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილმოსურნე, ამ მზაკვარმა ადამიანებმა შექმნეს თქვენს ცხოვრებაში? ნახოთ აბა. კი ბატონო, დაასრულეთ თქვენ ამ ადამიანებთან ურთიერთობა, მაგრამ ამ ადამიანმა თქვენ დაგიტოვათ პრობლემები, ხო? პრობლემა. აი ამ პრობლემას ხედავს ოშო ძენ ტარო ასეთნაირად. პრობლემა, რომელსაც თქვენ ებრძვით,
და ამ პრობლემიდან ფიქრობთ, რანაირად გამოხვიდეთ, რანაირად დააღწიოთ თავი და ვერ ხედავთ გამოსავალს. და შეიძლება ითქვას, აი ცოტაც და ну რაღაცა ირიტყვიან ძაფი გაწყდეს. მაგრამ გამოსავალი კიდევ გეუბნებით არის ყოველთვის. გამოსავალი. აი თქვენი გამოსავალი ჩემო კარგო. ისეთ დროს გამოჩდება გამოსავალი, როცა აი აზრზედაც ვერ მოხვალთ. მადლი. მადლი. სამყაროა თქვენს მხარეს. რაღაცა პერიოდი მართლაც გაქვთ. გადასატანი, გადასავლელი. რაღაცა მძიმე პერიოდი. თქვენ ამ პერიოდს გადიხართ ახლა. თქვენი მომავალი ჩანს, რომ ეს მომავალი სიუხვე, წარმატება, მადლი ღვთისგან. აი ნახოთ აბა. მომავალი თქვენი. მომავალი. ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ, რომ იარეთ ჩემთან ერთად. თქვენ აუცილებლად უნდა მიაქციოთ თქვენს ქვეცნობიერს, თქვენ ფარულ გულისთქმას ყურადღება და მინიშნებებსაც უნდა მიაქციოთ ყურადღება. გესმით? ეს არის სწორედ აი ეს ანგელოზის მინიშნებები, ის სამყაროს მიერი ნიშნები, მინიშნებები, რომელსაც უნდა სწორედ აი თქვენი გამოყვანა აი ამ პრობლემური სიტუაციებიდან. სამყაროს ჩვენ უყურართ ცდილობს ალანაირად ჩვენს გადარჩენას. ადამიანები, რომლებიც ჩვენგან მიდიან, ჩვენი ცხოვრებიდან, ალბათ ესია საჭირო და მიდიან. გესმით? ჩვენ სამყარო გვიფრთხილდება. საჭიროა და მიდიან. გვაშორებენ ამ ადამიანებს. და ამიტომ არასოდეს არ გავეკიდოთ არავის. უნდა წასვლა წავიდეს. უნდა დარჩენა დარჩეს. აი ასეთნაირად. აბა ვნახოთ დღეს როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო დღეს და ეხლა. ეს არის კარმული სიტუაცია, კარმული განსაცდელებით სავსე სიტუაცია. განსაცდელები, თქვენ გადიხართ რაღაც კარმულ პერიოდს. ეს კარმა არის, ეს არის ცოდვებით დაბევებული გზა. შეიძლება ეს იყოს ჩვენი წინაპრებიდან გადმოსული ეს კარმული ცოდვები. შეიძლება იყოს ჩვენს მიერ დაგროვილი ეს არასწორი ნაბიჯები, ასე ვთქვათ. ეს ყველაფერი თქვენი გასაკეთებელია. თქვენი განსაცდელებით გაიწმინდება აი ეს კარმაც, თქვენი განსაცდელებით. რაც უფრო დამძიმებულია კარმულად ბიოველი, ადამიანის ცხოვრების ხაზი, მით უფრო მძიმე განსაცდელები ხდება მას. და აი ამ განსაცდელების და აი ამ ავადმყოფობების და აი ამ ვაივუის დროს იწმინდება ჩვენი ბიოველი და ჩვენი ცხოვრების ხაზი. და შემდეგ აი მართლაც ჩანს აი ამ განსაცდელების ფონზე, რომელსაც თქვენ გაივლით წარსულში, რომელიც თქვენ გადაიეტანეთ და ეხლაც გადიხართ, აი გელოდებათ მშვენიერი, კარგი, მშვიდი, ლაღი მომავალი. მე მგონი ხედავთ თქვენ როგორიც არის ეს. თქვენ შეგიძლიათ ეს დაასკრინოთ, შეინახოთ და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ ხოლმე ჩაღრმა წარმოდგენაში თქვენი თავი, წარმოიდგინეთ თქვენი თავი უკვე აი იმ მომხდარში, იმ ოცნებები, განხორციელებული ოცნებები წარმოიდგინეთ, სადაც თქვენ ხართ უკვე, გესმით? აი ეს არის ვიზუალიზაცია. უკვე ახდენილი თქვენი ოცნებები, გესმით? ახდენილ თქვენ ოცნებებში წარმოიდგინეთ თქვენი თავი. ასეთი ოცნებები ხშირად მატერიალიზდება, მით უმეტეს როცა ორაკულის არკანის თან მიგიწვის წინ. ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენს ცხოვრებაში. შეინახეთ მობილურ დასკრინე და შეინახეთ და ვიზუალიზაცია მოახდინეთ აი ამ არკანზე. ეს პირველი ვარიანტი. ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი რა ჩანს. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მზაკვარი ადამიანების ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე, წარსული, ახლანდელი და მომავალი. ჩვენ დავსვათ 4 შეკითხვას. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო? მეორე, თქვენი მზადყოფნა, როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ მზაკვარ ადამიანებს? მესამე, როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ კეთილ უკაცრავად. როგორ ხედავს იმ პრობლემებს? მესამე შეკითხვა ეს. როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილ მოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენს ცხოვრებაში, როგორც პრობლემა, როგორც ბარიერი. და მეოთხე, გამოსავალი, როგორ ხედავს გამოსავალს აი ამ სიტუაციიდან თქვენთვის?
ოშოძენ დარო. მეორე ვარიანტი. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ დარო. მეორე, თქვენი მზადყოფნა, როგორ უწევთ წინააღმდეგობას ამ მზაყვარ ადამიანებს. მესამე, როგორ ხედავს იმ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილმოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენს ცხოვრებაში. მეოთხე, გამოსავალი. პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ დარო ნახოთაბა? როგორ ხედავთ? ესე იგი, აქ არის ესეთ თემაზე საუბრი, ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე. არაკეთილმოსურნე ადამიანების ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე. წარსული ეხლანდელი და მომავალი. თქვენ ბედიღბლიანი ადამიანი ხართ. თქვენზე ნაკლებად თუ მოქმედებს აი ეს ადამიანების უარყოფითი ზეგავლენა. აქ ჩანს თქვენი უნარი, თქვენი დაცვა, იგი ამით ვიღაცა მიერეგავს, აი გამოვთავოს. თქვენი დაცვა, სამყაროს მიერი დაცვა. აი ნახეთ. სამყაროს მიერი დაცვა ჩანს თქვენი ბიოველი სუფთა და თქვენი პიროვნული თვისებებიც ძალიან ისეთი, როგორიც სამყაროს მოსწონს და უყვარს. აი აქ ჩანს მადლი, სიმბოლოები, ეზოთერული სიმბოლოები ჩანს. ძალიან კარგი არკანია, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ. ხედავთ, ქალბატონი ჩანს, ირეკავს რაღაც ისეთნაირად, რომ აი ეს დასკრინეთ და შეინახეთ. ხო, თქვენი სურვილები, რომელიც გისრულდებათ, აი ძალიან კარგი არკანია, მოვიდა პირველი, მინდა გითხრათ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ დარო. მეორე, თქვენი მზადყოფნა, როგორ უწევთ წინააღმდეგობას მზაყვარ ადამიანებს. თქვენი მზადყოფნა. იცით რა, თქვენ სულიერად მაღალ დონეზე იმყოფებით. მაგრამ რაც შეეხება სიძლიერეს მზაყვარ ადამიანებთან ბრძოლის უნარიანობა, ხო? აი ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ სისუსტე გაქვთ. ანდა შეიძლება ასეთი რამეც იყოს, ესეც შეიძლება ავხსნათ, რომ ძლიერი ის არის შემოტევა ნეგატიური ძალებისაგან, ძლიერი უარყოფითი ენერგიებისაგან შემოტევა, რომელმაც შეიძლება მოახდინონ თქვენი დესტრუქცია, ასე ვთქვათ, თქვენი აი ამ აზროვნების, თქვენი სულიერების, თქვენი გონიერების და თქვენი აზრო აი ესეთი ფსიქოლოგიური ჯანმრთელი ფსიქიკის დესტრუქცია შეიძლება მოახდინონ აი ამ ადამიანებმა, შეიძლება ერთმა ადამიანმა. ყოველ შემთხვევაში იქნება მცდელობა, შეიძლება ეს უკვე ეხლა მიმდინარეობს ეს ამბავი, ან შეიძლება მომავალში. მესამე, როგორ ხედავს ამ პრობლემებს, რომელიც სწორედ ამ არაკეთილმოსურნე ადამიანებმა შექმნეს თქვენს ცხოვრებაში. ესე იგი, მოდით აბა, რა პრობლემა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ პიროვნებამ თქვენ ცხოვრებაში? ეს არის მესამე. თქვენი დაფიქრება, აგრეთვე თქვენი ილუზიებში ჩავარდნა, იმყოფებით თქვენ ილუზიებში. ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ მომღევი, მაგრამ თქვენ სხვა მიმართულებით მიდიხართ. თქვენც ისევე როგორც წინა ვარიანტში გირჩევთ, რომ მიყვეთ გულის თქმას, ანუ სამყაროს ნიშნებს მიაქციეთ ყურადღება. სამყაროს ნიშნებს, მით უმეტეს, როცა თქვენ გაქვთ უკვე ეს ცოდნა, შეიძლება მედიტაციებსაც მიმართავთ, ლოცულობთ, სამყაროსთან ახლოს გახართ. თქვენ გაქვთ აი ამისი შეგრძნება და ამისი უნარი, რომ იგრძნოთ საშიშრება, საიდან მოდის. მოდით ნახოთ აი ამ მზაკვარ ადამიანს თუ აი ამ სიტუაციას, რაც შეიქმნება თქვენ ცხოვრებაში, როგორ უმკლავდებით? თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან ძლიერი. თქვენ ამას ყველაფერს ძალიან კარგად აკონტროლებთ და გაქვთ საკმარისი ენერგია,
რომ ჩაახშოთ და დათრგუნოთ აი ეს უარყოფითი ძალები. Და ვნახოთ აბა თქვენი გამარჯვება აი ამ მდგომარეობაში. სხვადასხვა რაღაცა მომენტში შეიძლება გაგტეხოთ. რაღაცა მომენტში. მაგრამ აი ნახეთ შეიძლება გამოხვიდეთ რაღაც მდგომარეობიდან, რაღაც ეს უკვე ემოციებზე მოქმედებს უკვე. ემოციებზე იმოქმედებს ეს რაღაცა გარკვეული სიტუაცია, რომელიც შემოიჭრება თქვენს ცხოვრებაში, თქვენს მშვიდობიან ცხოვრებაში, ძალიან უდრო ცხოვრებაში. Ну, ეს იცით რა არის? ბუნებრივია. ბუნებრივია სულ ესეთი მშვიდი ცხოვრება არავის არ გვაქვს. ვართ მშვიდად, ვართ ესე მშვიდად და უცბად რაღაცას შემოვარდება ხოლმე. გესმით? ამიტომ არ შეგეშინდეთ ამისი, უნდა დახვდეთ ძალიან ისე კარგად მშვიდად და თქვენ უკვე გეცოდინებათ ეს ინფორმაცია, რომ შეიძლება აი ასეთი შემოვარდნა მოხდეს ნეგატიური ძალების, ნეგატიური ადამიანების, ზაკვარი ადამიანების და თქვენ უკვე დახვდებით ძალიან მტკიცედ. და მეოთხე ნახოთ გამოსავალი. გამოსავალი ნახოთ ამ სიტუაციაში თქვენი სიმშვიდე, თქვენი გაწონასწორებულობა. აი ნახეთ თქვენი გაწონასწორებულობა, თქვენი ძალიან ძალიან ადამიანური პიროვნული მიდგომა, მიტევებით, სიყვარულით, სასწაული ადამიანების ანდებით. თქვენ ყველანაირ აი ამ ნეგატივს უპირისპირებთ სიყვარულს, მიტევებას და ასეც ჯობია. ყველაზე უძლიერესი იარაღი ეს არის სიყვარული, დათმობა, მიტევება. ყველაზე უძლიერესი იარაღია. ეს თქვენ თავსაც შეინახავთ და იმ შეიძლება დიდი ალბათობა რომ ის პიროვნებაც გადაარჩინოთ, გესმით? ის პიროვნებაც. ის რომ დაინახავს რომ თქვენ ასე პასუხობთ მის აი ამ ზაკვრულ ნაბიჯებს, ხო? მას შერცხება. ის დაფიქრდება აუცილებლად რომ ნახე მე რეები გავუკეთე ამ ადამიანს და ის კიდევ აი ასეთ ფილად არის ჩემთან. მას მაინც ვუყვარვარ. ესე იგი, აი სახტად დარჩება, გაუკვირდება და მოდით რა, მოდით ვეცადოთ რომ გადავარჩინოთ ჩვენ ასეთი ადამიანები, ხო? ვეცადოთ. სორგზაზე დავაყენოთ. აი ამ ჩვენი, აი ამ სიყვარულით, აი ამ თბილი მოქცევით. სამყარო ჩვენ ამ დიდ სიკეთეს აუცილებლად დაგვიფასებს, რომ ვიღაცები გადავარჩინოთ. რატომაც არა. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი ჩემო კარგებო. თქვენ კიდევ თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი მომავალი, ინდა იანის ენერგიებია, აი აქ და პარტნიორული ურთიერთობა და ყველანაირად, აი მადლი გადმოდის სამყაროდან თქვენზე. ძალიან გიმართლებთ ჩემო კარგო, ძალიან გიმართლებთ. პირა ცხოვრებაში და ყველაფერში თქვენ იმსახურებთ ამას, ამდენათაც უბრალოდ თქვენი სურვილი, აი ეს მოწოდება, ესეთი რომ სამყაროსთან იყოთ ახლოს, სამყაროსთან. ძალიან ბევრი ადამიანია, შეიძლება ითქვას პროცენტულად 100%-დან 80-90%, რომელიც ცხოვრობს ძალიან მიწიერი სურვილებით, მატერიალური სურვილებით. ჭამა, ძილი და ფულის გამომუშავება. ან მხოლოდ აი ამ ინტერესებით ცხოვრობენ და ძალიან ნაკლებად ზრუნავენ სულიერ განვითარებაზე. ძალიან. სულიერი განვითარება თუ არ აინტერესებს ადამიანს, ეს ნიშნავს, რომ სამყაროდან ის ეთიშება, ნელ-ნელა ეთიშება და წარმოიდგინეთ, ენერგეტიკული არხებიც იკეტება, გესმით? იკეტებად მადლი. მადლი ფაქტიურად აღარ შემოდის. ადამიანის ორგანიზმი ავადდება და შემდეგ იღუპება. იმისათვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ჩვენი ჯანმრთელობა, ფიზიკური სხეული და ჯანმრთელი სულიერი მდგომარეობა მენტალურ დონეზე და ჩვენი ბიოველი, ამისათვის აუცილებლად ახლოს უნდა ვიყოთ სამყაროსთან, ჩვენი ლოცვებით, ქრისტიანული თვალსაზრისით და მედიტაციებით, ეზოთერული თვალსაზრისით. აი რომელიც გინდა ის აერჩიეთ. ლოცვები, მედიტაციები, ან და აი რაც გინდათ, ოღონდაც სამყაროსთან დაამყარეთ ხოლმე ურთიერთობა, რომ სამყარომ თქვენ დაგინახოთ, რომ თქვენ ის გახსოვთ. გესმით? რომ თქვენ გახსოვთ ის და ნახეთ მერე როგორ წავა თქვენი ცხოვრება. მერე ნახეთ და გამიხსენებთ მე. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ ზაკვარი ადამიანების ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე. ვისაუბროთ წარსულზე, ახლანდელ დროზე და მომავალზე. თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო. თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო.
გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები, საჯარო ვიდეოები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს ტაროს გაშლის მსურველთათვის, პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ ვიდეოს ქვემოთ, არის მითითებული ეს ყველაფერი. Facebook-ის გვერდით არის მითითებული ვიდეოს ქვემოთ და რა ვიცი, ასეთნაირად დროებით დაგემშვიდობებით. მომავალს შეხვედრამდე შემოკარგებო, მომწერეთ რა თემაზე ჩავწერო ვიდეო, მომწერეთ თქვენი კომენტარები, თქვენი შეკითხვები. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მადლობა, რომ მომისმინეთ და მიყურეთ და ჩემთანითად რომ იყავით. მომავალს შეხვედრამდე.